Программа «Пики Саати». Арсамторбо организация оппозиции инициативы შეიქმნა პროექტი ქუჩის მუსიკოსების სოციალურად დაუცველი ადამიანების დასახმარებლად. Აუცილებლად გავიგებთ თუ რა არის ამ ორგანიზაციის, უფრო სწორად ამ პროექტის მიზანი და თუ რას აპირებენ კონკრეტული ღონისძიებაც აქვთ მათ დაგეგმილი. Გარდა ამისა, მე მინდა შემოგთავაზოთ თემა, რომელზეც საუბარი შეიძლება ერთად, ანუ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ თქვენს დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში, მე ნომრებში გახსენებთ 240-91-92 ჰანგები მიწის ქვეშა გადასა სრულიდან ანუ მუსიკოსები რომლებიც მიწისქვეშა გადასასრულებში ასრულებენ და თავის ნიჭის რეალიზებას ახდენენ. რატომ ხდება ასე? Რა არის სწორედ მიზანი ამ ღონისძიებისა და მოკლედ ყველაფერზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. Რამდენიმე წამში უკვე ცოცხალი შესრულებაც გველოდება პირდაპირ ეთერში, თუმცა მე ჯერ მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები. Ამ ყველაფრის ორგანიზატორი გახლავთ ბატონი გურა მადამაშვილი, რომელიც პიკისათვის სტუმარი ასევე არაერთხელ ყოფილა დიდი მშვიდობისა მოგესალმებით. Ასევე წარმოგიდგენთ ღონისძიებისა ების წამყვანს თამთა ღლონს, დილამშვიდობისა თამთა, კეთილი იყოს თქვენი ფეხი პირველად ხართ ჩვენთან და მუსიკოსები შეიძლება როგორ ვთქვა, ქუჩის მუსიკოსები როგორ ვუწოდო ამ არჩეულებრივ ახალგაზრდებს, კოსტა კარანაძე და როლანდ მერკვილაძე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას და განწყობა რომ შევიქნათ, დავიწყოთ პირდაპირ სიმღერით. ამოდის თეთრი თვარე და სიყვარული მოგონებას გავს, მოგონებას გავს. შენზე ოცნება შევიყვარე და ეს სიმღერას მანევებს თავს, არ მანევებს. Me treba sheni nazikhma, sheni nazikhma. Me treba sheni nazikhma, sheni nazikhma. Ახარ მახსოვს შენი ქუჩა და სიმღერას გამოვატან ქარს, გამოვატან ქარს. ისევ შორს დარჩი, ისევ მარტო შენზე ფიქრი, თუ შემომიღებს ქარს. Me treba sheni nazikhma, sheni nazikhma. Gushin gavige svashi gamtsvale sakhe gitskinavs khar bedniyeri, isits gavige rom gifikriya ოჯახი შექმნა კანონიერი. დღეს მე თვალებით რემლით მევსება გულივერი და სამდენ სინანო, სულ და იფერფლა და ხარც გაქრა, ბოლო მოეღო ამ ჩემ სიყვარო. ქუჩაში გნახავ თვალსაგარიდე, შენ არ გეგონოს ჯავრი ვიხარო, არა უბრალოდ შიშო მეორე დარ შეგიყვარო. მე უკვე ვიცი და კიდეც მჯერამე, რომ აღარ ახარ შენ ჩემი მნახველი, მაგრამ ამას თუ შენ ყველაზე მეტადმე შეშვის დარქვა ჩემი სახელი. ოდესღაც პატარა გზაში შემხდებ, შენი თვალებით უმალვე ვიცნო, შუბზე ვაკოცებ ასევე თვი შენს დედიკოზე მე დღესაც ვიქრო. მე ნატრება
ხდება შენი ნასიხმა. Ძალიან დიდი მადლობა როლანდ მერკვილაძემ შეგვისრულა სიმღერა და აქვე გკითხა ვიდრე დავიწყებდი თემაზე საუბარს, სად შეგვიძლია როლანდ შენი მოსმენა, სად უკრავ ახლა ამ ეტაპზე? ყველგან. კონკრეტული ადგილი არ გაქვს არჩეული? არა, კი ბატონო. მოგზანდით ჩავზღვის უნივერსიტეტში გათ უკრავ. იქაც უკრავ. ქუჩაშიც უკრავ და ყველა. ძალიან კარგი. მოკლედ ქუჩის მუსიკოსებზე აუცილებლად ვისაუბრებ, თუმცა გურამისგან უნდა დავიწყოთ. 15 წუთი გვაქვს და უნდა მოვასწროთ ყველაფერზე საუბარი. ვთქვი უკვე, რომ არის ასეთი პროექტი პოზიციის ინიციატივით, რომელიც ქუჩის მუსიკოსების სოციალურად დაუცველ ადამიანებს დაეხმარებიან. თან ეს იქნება სისტემატიური ხასიათის, როგორ გაქვთ ეს ყველაფერი მოაზრებული? მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მენელს, თქვენს მენელს. მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციის პოზიციას, მე ვიტყვი, რომ ის სულ რაღაც დაახლოებით 6 თვეა რაც შეიქმნა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ძირითადი აქტივობა უნდა შემოიფარგლებოდეს საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების მიზნით, იმიტომ რომ ეს დღეს ძალიან ჭირდება ჩვენ საზოგადოებას. რა შეეხება საქველმოქმედო ღონისძიებებს, ჩვენ სულ გვინდოდა, რომ პარალელურად აი ამ დამატებით აქციებთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ჩვენი ახალგაზრდული ფრთა, რომელიც აი ამ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობს, პარალელურად გვინდოდა, რომ გაგვეკეთებინა საქველმოქმედო საღამოები და მოვიფიქრეთ, მოგვივიდა ეს იდეა, რომ ანუ ქუჩის მუსიკოსებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ თავიანთი შემოქმედება გააცნონ საზოგადოებას, რადგან ჩვენ და სამწუხაროდ დღეს ნაკლებად არის ამ ყველაფრის პოპულარიზება. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ პოზიციის ინიცირებით ყოველი თვის ბოლოს გაკეთდეს სოციალური საღამო, ანუ სოციალურ თემატიკაზე, ანუ ქველმოქმედების მიზნით, და ჩვენ საღამოებს, რა თქმა უნდა, უფრო მრავალფეროვანს გავხდით. ანუ პირველი დავიწყეთ ქუჩის მუსიკოსებით, შემდეგ თვეში ასევე იქნება ქუჩის მუსიკოსებს პლუს პოეტები, შემდეგ თვეში კიდევ ქუჩის მუსიკოსებს კიდევ პლუს ცნობილი სახეები, და გვინდა, რომ ეს თემა გავზარდოთ, ეს თემა უფრო პოპულარიზაცია გაუკეთოთ ამ თემას, და ანუ საზოგადოებამდე მივიდეს როგორც მათი ნიჭი, მათი შემოქმედება, ასევე ამ ძალიან კარგი საქმით გავაკეთოთ დამატებით ის საჭირო რაღაც, რასაც ქველმოქმედება ქვია. ძალიან კარგი, და რაც თავარი ამ ყველაფერს ექნება სისტემატიური ხასიათი და არა ერთჯერადი. თამთა გლონდი ჩაერთო ამ ყველაფერში და რამდენადაც ვიცი, გარდა იმისა, რომ იღებს მონაწილეობას მის დაგეგმაში, წამყვანიც არის ხო ამ ყველაფრის? საღამო წამყვანი უნდა ვიყო. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი საღამო წამყვანია. ზოგადად ვუერთდები პოზიციის აქტივობებს და ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რაც პოზიციას აქამდე განხორციელებია, და იმედი მაქვს კიდევ უფრო მნიშვნელოვან პროექტებს განახორციელებს სამომავლოდ. ორ ამას ისახავს ეს პროექტი მიზნად, როგორც გურამა აღნიშნა, ერთი ეს არის ქუჩის მუსიკოსების პოპულარიზაცია, იმიტომ რომ არის საზოგადოების მხრიდან სტიგმა და სტერეოტიპი, რომ ქუჩის მუსიკოსები არ ასოცირდებიან მაინდამაინც ნიჭიერ ადამიანებთან, თუმცა იმედი არ გამინაცხენდებიან დღევანდელი შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, მაგრამ მე ვთვლი, რომ ადამიანები, რომლებიც დღევანდელ საღამოში მიიღებენ მონაწილეობას, ნაკლებად ნიჭიერები, ნამდვილად არ არიან ვიდრე უკვე შემდგარი და ცნობადი სახეები. და მეორე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი მიზეზი გახლავთ ის, რომ დღევანდელი საღამოდან შემოსული თანხით ჩვენ ვეხმარებით 15 წლის მიხეილ ხვიტარიძეს. აქვე ორ წამს წაგართმევთ. მიხეილი არის 15 წლის, აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. სულ რაღაც 25 კილოგრამს იწონის, აქვს 7 ოპერაცია გაკეთებული და ამის ფონზე განვითარდა ლეიკემია. გარდა ამისა, არის სოციალურად დაუცველი, ჩვენ ბუნებრივი არ გვაქვს ამბიციები, რომ შევძლებ შევაგროვოთ ის კოლოსალური თანხა, რაც მიხეილის ევროპაში ოპერაციას გულისხმობს, თუმცა ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შევძლებ შევაგროვოთ თანხა მიხეილის ერთთვიანი რეაბილიტაციისათვის კლინიკაში, იმიტომ რომ ფაქტობრივად მისი სასოციალო მაჩვენებლები არის მინუსებში გადასული. მას სჭირდება დაახლოებით 2000 ლარი და მე ჯერა, რომ საღამოზე მოსული ადამიანები დაეხმარებიან მას და ჩვენ ყველანი ერთად შევძლებთ თავარის გაკეთება, შედეგის მიღწევას ის, რომ მიხეილს გავხანძლებოთ სიცოცხლე. ბატონო გურამ, შეიძლება ძალიან შიდა სამზარეულოში ვიჭრები, არ ვიცი ამ კითხვით, მაგრამ მაინც მაინტერესებს, თქვენ თქვით, რომ
სისტემატიური იქნება და სისტემატური ხასიათი მიეცემ ამ ყველაფერს. ვიცით ვის ვეხმარებით ამ კონცერტით, მაგრამ როგორ არჩევთ შემდეგ იმ ადამიანებს, ვისაც თქვათ თქვენ მიერ შეგროვილით ახლა გადაეცემათ? მე გეტყვით, ანუ საუბრი დასაწყისში აღნიშნე, არასამთავრობო ორგანიზაცია პოზიციას ყავს საკმაოდ ძლიერი ახალგაზრდული ფრთა. ჩვენი ახალგაზრდების მეშვეობით ჩვენ ვატარებთ, ესე რა ვთქვათ, აღწერას სოციალურად დაუცველი ადამიანების. ჩვენ და სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი არის ესეთი ადამიანი და ესე ერთდროულად ყველას დახმარება ფიზიკურად შეუძლებელია, მით უმეტეს არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს პროექტი არ იყოს ერთჯერადი, დაიწყოს დღეს, 28 მაისს, და გაგრძელდეს უსასრულოდ, რადგან ძალიან საინტერესო საღამოები შეიქმნება და ყოველ საღამოზე ვფიქრობთ, რომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ მხოლოდ ერთ ადამიანს და ეს ერთი ადამიანი შეირჩევა, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ გამოკითხული, ჩატარებული, აღწერილი მეთოდების მიხედვით. ასევე მე აქვე დავამატებ, რომ ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციას აქვს ასევე საინფორმაციო სააგენტო თავისი შექმნილი, სადაც, ანუ რომლის მეშვეობითაც უბრალოდ ჩვენ გვაქვს სოციალური მიმართულება და ანუ დამატებით ჩვენ ვავრცელებთ აი იმ ინფორმაციებს, რაც დღეს საზოგადოებას ყველაზე ძალიან ჭირდება. და ეს შერჩევითობის პრინციპი ურთულესი პროცედურა არის, იმიტომ რომ საზოგადოებას ნამდვილად ჭირდება დახმარება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეულ წვლილს ჩვენი აქტივობებით ნამდვილად შევიტანთ და თუ ამაში საზოგადოება დაგვიდგება, ამაზე კარგი ნამდვილად არაფერი არ იქნება, ეს ყველაფერი. ახლა კი გადავინაცვლებ მარცხენა ფლანგზე, ჩვენი მუსიკოსები გვესტუმრენ და თავიდან საუბრის დასაწყისში აღნიშნე, რომ ცოტა მერიდებათ ქუჩის მუსიკოსები უწოდოთ, ხო? არსებობს გარკვეული სტერეოტიპები ქუჩის მუსიკოსებთან დაკავშირებით. აი მაგალითად ის, რომ თქვათ, გარკვეული პროტესტი აქვთ იმით, რომ მიწისქვეშა გადასასვლელებში უკრავენ და რაღაცის თქმა უნდათ ამით. აი თქვენ შემთხვევაში როგორ აღმოჩნდით ქუჩაში გიტარით ხელში? კოსტა, დავიწყოთ თქვენგან. გამარჯობათ. ესე იგი, მე აღმოჩნდი მარტივად ჩემმა მეგობარმა, ათ უკვე ხსენებულმა თემური ანდრიაძემ გამიყვანა და რა ვიცი, საშუალება იყო მხოლოდ ერთადერთი ჩემთვის, რომ ხალხს მოესმინა ჩემთვის, მე მეტი არაფერი არ მინდოდა. ამ ეტაპზე ფული შეგროვება არ მიფიქრია, იმ ეტაპზე უბრალოდ მაგ დროისთვის და რა ვიცი, ვიმღერე რაღაც სიმღერები და ხალხის რეაქციიდან გამომდინარე მომანდომა თვითონაი სტიმული იყო ჩემთვის, რომ გამეგზელებინა ეს და ახლა როგორი რეაქცია აქვს ხოლმე? რა ვიცი, ძირითადად მოწონთ, ის მოწონთ, რომ ახალგაზრდა ვარ და აი თქვათ სასმელისთვის კი არ ვაგროვებ ფულს და ასე შემდეგ. აი უბრალოდ სიამონის მათთვის სიმღერა რა. და რა ვიცი, მოეწონათ ეხა 1-2 ჯერ, ძალიან გაყველა, ანუ სეგმენტის ადამიანს მოეწონა, მოეწონა. აი იყო მოხუცებული ადამიანების, რომელსაც ქართულ სიმღერებს უმღეროდი, იყო ახალგაზრდები ინგლისურს, აი ნებისმიერი კატეგორიის ადამიანს და რა ვიცი, ძალიან მოეწონა და მერე შემდეგ მეორე დღეს, მესამე დღეს რო გამოვიდი, მე მომეწონა, იმიტომ რომ მივხვდი რომ უკვე ფახაბროდებოდა თან და რა ვიცი, აბა ეს კაი საშუალება იყო ერთადერთი, ფიქრობ. გეგმებით საინტერესო გაქვს? მე როგორც ვიცი, თეატრალურზე აპირებ ჩაბარებას. თეატრალურზე ვაპირებ, ვაპირებ ბენდი ჩამოყალიბებასაც და რა ვიცი, ეს პარალელურად პირ ბორიეს, იმიტომ რომ მე მგონი მოეხმარებიან ერთმანეთს, თუ არ შეუშლიან და რა ვიცი, თან სწავლობ, თან პარალელურად ღერი. აი მსოფლიოს მაგალითზე რომ ავიღოთ, ძალიან ცნობილი, ბევრი ცნობილი მომღერალი ვიცით, ან ჯგუფი, რომელმაც სწორედ ქუჩიდან დაიწყეს, ხო, მათი მოღვაწეობა, მათი კარიერა დაიწყო მიწისქვეშა გადასასრულებიდან, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საქართველოში ვართ, მაინც სხვა დამოკიდებულებაა ხოლმე. მშობლები მაინტერესებს, ოჯახებში რა გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს? აი ერთ შვენიერ დღეს რომ ადექინდა თქვი, რომ აი მე უნდა გავიდე ქუჩაში, დაბჯდე და ვიმღერო. რა, როლანდ, როგორი რეაქცია ჰქონდა ოჯახის წევრებს? ჩვენ ოჯახში სამღერად იყო გართობის მიზნად ყოველთვის. დე? ამჟამად ღერი ბენჩი, ჩემთან უნივერსიტეტში, შავიზოს უნივერსიტეტის ბენჩი. დე? და არანაირი გადაცება არისო, მართლა გართობის მიზნად ძალიან მიყვარს სიმღერა, გიტარა, ვერთობი, ხალხს ვართო. არანაირი გამ. კოსტა, ჩვენ თან ახდებოდა. ჩემთან არიცი. არიცი. ბოლოში გაიგეს. თავიდან ძალიან მოეწონა, ხმამა ჩემმა იცის რომ ბიტლებიდან დაწყებული ყველა თითქმის ქუჩაში დაიწყო. კი, ნამდვილად. და ასე რომ რა ვიცი, ხა მაკედონ იწება და პირველ პორნაბილში ხა ეგრევე სცენაზე ვერ გადავდგავდი. რა ვიცი. ნელ-ნელა ვიწყებ და იმედია რაღაც მოხდები ქუჩიდან. მე აი ძალიან დიდი მუსიკოსი და მომღერალი რომ გახდები, ჩვენ ესე წარგადგენთ ხოლმე. მომღერალი რომელმაც ქუჩიდან დაიწყო. იმედია გახდები. კარგი, მოდი ეც სიმღერა შევთავაზოთ. როლანდმა გვიმღერა უკვე, ნახოთ კოსტა რას გვიმღერებს. აშეგვისრულებ. John Legend's All of Me შეგიძლიათ? ვა, ძალიან კარგი.
would I do without your smart mouth? Trouble me in you kicking me out. I got my head spinning. No kidding, but I'll be alright. What's going on with that beautiful mind? I'm on your magical mystery ride. And I'm so dizzy, don't know or hear me, but I'll be alright. Hands on the water, but I'm breathing fine. You're crazy and I'm out of my mind. All of me, oh, loves all of you. Love your curves and all your edges, all your perfect imperfections. Give your all to me, I give my all to you. You're my end of my beginning. Even when I'm losing, I'm winning. I give you all of me. You give me all of you. Oh. How many times do I have to tell you? Even when you cry, you are beautiful too. The world is beating you down, I'm alright. But every mood, you're my downfall. You're my muse, my world's distraction, my rhythm and blues. And I can't sing and it's ringing in my head for you. Hands on the water, but I'm breathing fire. You're crazy and I'm out of my mind. All of me, oh, loves all of you. Love your curves and all your edges, all your perfect imperfections. Give your all to me, I give my all to you. You're my end of my beginning. Even when I'm losing, winning, I give you all of me. You give me all. Да чуин сама ком ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ შესრულებისთვის დილიდან უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენ და მადლობა გადაგიხადათ თუმცა ჯერ მაინტერესებს პირველი კონცერტი უკვე როდის გაქვთ დაგეგმილი და მაყურებელს ჩვენსაც მსმენელსაც რომ მოვუწოდოთ და უთხრეთ რომ მოვიდეს თქვენ და პირველი ღონისძიება დაგეგმილი გვაქვს დღეს 28 მაის 20 საათზე საათ ეს არის კლუბი One Side და დასწრება ყოფილი თუ საით. ანუ დასწრება თავისუფალია ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც სურვილი გაუჩნდება რომ მოვიდეს და გაეცნოს აი მარაჩეულებრივ ადამიანების შემოქმედებას და პარალელურად გააკეთოს სიკეთე და დაეხმაროს მიხეილს, შეუძლია რომ 8 საათზე დღეს კლუბ One Side-ში მოვიდეს და მოისმინოს და თავად შეაფასოს გარემო. კი ბატონო, ორი კარგი საქმე გაკეთდება ამ ყველაფრით. პირველი ეს გახლავთ ქუჩის მუსიკოსების პოპულარიზაცია და მეორე 15 წლის მიხეილის დახმარება. მადლობა თქვენ რომ მოგვიწვიეთ და დამსწრე შემოგიერთდეთ. და აქვე მინდა აღნიშნო რომ მიხეილი არის ძალიან ნიჭიერი ბავშვი, არასრულწლოვანი, ხატავს არაჩვეულებრივად და მისი ნამუშევრების გამოფენაც მოეწყობა დღეს ყოფილ თუ საიტში და მოქმედ One Side-ში.
ძალიან კარგი. შოთა ადამიანს თქვენ ალბათ კარგად იცნობთ, ყველა დღეს უკვე საკმაოდ ისეთი ცნობილი მომღერალია, სხვათა შორის სწორედ ქუჩიდან დაიწყო მან სიმღერა და შემდეგ აღმოჩნდა პიკი საათში, ანუ ჩვენთან. და ამის შემდეგ უკვე გახდა ძალიან ცნობილი და პოპულარული, ასე რომ პიკი საათს კარგი ფეხი აქვს და მე დარწმუნებული რომ თქვენც უკვე წარგადგენენ ესე როგორც ცნობილი მუსიკოსები. ყოველ შემთხვევაში ასეთი იმედი მაქვს. დაგემშვიდობებით გისურვებთ წარმატებას და იმედია პიკი საათში გიშლოთ კიდევ. წარმოვარდგენ კიდევ ერთხელ ჩვენს სტუდიაში გურამ ადამიანაშვილი, თამთა გლონტი, კოსტა კარანაძე და როლანდ მერგველაძე.